გოგოა, ნანო, ჩემი შეყვარებული უნდა გაგაცნო. ე, რა მაგარია, აბა მიდი. სანდრო გაიცანი. გამარჯობა, გამარჯობა. გამარჯობა. და იმედი მაქვს, რომ მე და სანდრო არასდროს არ დავშორდებით. არა, გოგო, რა სისულელეა? არა, პონჩიკ, შენ მაგაზე არი ნერვიულო, ჩვენ არ დავშორდებით. აუ ხო, ხვალე გავისეირნოთ, კაი ბუს. Of course. კაი. ე, გოგო, როგორ ხარ? კარგად, სანდრო სადაა? სანდრო? არა რა, სანდრო, კაცო, გაიცანი ჩემი შეყვარებული ნიკა! გამარჯობა, გამარჯობა. მოიცა, სანდრო მიატოვე? ხო რა, მერე დავშორდით. გოგო, ერთ დღეში? ხო რა, სხვა მომეწონა. კაი რა გოგო, რა უგულო ხარ? არა უშავს, კაცო, ეხა ნიკა მყავს. აბა რა! ხვალე გავისეირნოთ, ხო ბუს? რა თქმა უნდა, ჩემო პატარა. გოგო, გოგო, გაიცანი ჩემი შეყვარებული ალექსანდრე. გოგო, ჯერ სანდრო იყო, მერე ნიკა, ეხა ალექსანდრე? ხო რა, მერე გშურს? გოგო, არა, მაგრამ ესე მალე როგორ შორდები? დიდი ამბავი აღარ მიყვარს. ანანო, ანანო, გაიცანი ჩემი შეყვარებული შენ რა გქვია? გოგა. ხო, ხო, გოგო.